Ეს საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს მერვე სხდომა გაიმართა. სხდომაზე ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ჯოზეფ ბორელი ხელმძღვანელობდა. საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი კი ირაკლი კობახიძე იყო. ეს პრემიერის რანგში კობახიძის პირველი საგარეო ვიზიტია, რაც ძირითადი განცხადებები გაკეთდა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს მერვე სხდომის დასრულების შემდეგ ბრუსელში. გიგა ბენია გვერდდება მთავარი აქცენტებით. Anuka, preskonferencija, sul sotahnisi dasulda, sitkut gamosla daitsko, Joseph Borrellma, man Irakli Kobakhidzes mimarta, rom Brusselshi chamobrzandit, es imis nishania, rom evropuri gza zalian seriozula daerchia sakartvelom. Joseph Borrellma ganatskhada, rom sakartvelom kandidati statusis minichebis shemdeg, chveni kveqnis kari, uprostorat evrokavshiris kari, chveni kveqnistvis gaixna, tumtsa gasatsevriadeblat, mnishvelovania reformebi. Evrokavshiris umaglesma tsaromadgenel საქართველოს მოუწოდა, რომ რეფორმები უნდა დაჩქარდეს და მან ამ მიმართულებით სამი გზავნილი გააჟღერა. ჯოზეფ ბორელის განცხადებით, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ 9 პუნქტი შესრულდეს, გაგრძელდეს რეფორმების შესრულება და ამ პროცესში ჩაერთოს სამოქალაქო სექტორიც. გარდა ამისა, ჯოზეფ ბორელმა ყურადღება გაამახვილა ევროკავშირსა და საქართველოს პოლიტიკის თავსებადობაზე. მან თქვა, რომ ეს მიმართულებაც უნდა გაიზარდოს და გარდა ამისა, მან ისაუბრა ანტიდასავლურ პროპაგანდაზე. ჯოზეფ ბორელის თქმით, უნდა გაძლიერდეს ანტიდასავლურ პროპაგანდასთან ბრძოლა. ამასთან ჯოზეფ ბორელმა ყურადღება გაამახვილა საპარლამენტო არჩევნებზეც. მისი თქმით, მნიშვნელოვანია შემოდგომაზე არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად. Საქმე იწყება ახლა. ეს საჭიროებს ახალ ძალის ხმევაც გაძლიერებულ პასუხისმგებლობას მთავრობის მხრიდან. ყოველი ქართველი ჩართული უნდა იყოს პროცესში. სამი ძირითადი გზავნილი მინდა გავაჟღერო. თქვენ უკვე დააჩქარეთ რეფორმების განხორციელება ასოცირების რეფორმების ფარგლებში. ამისთვის თქვენ გაქვთ ცოცხალი სამოქალაქო სექტორი და მნიშვნელოვანია ყველა იყოს ჩართული ამ პროცესში. მეორე გზავნილი ის არის, რომ ჩვენს საერთო პრინციპებზე ვახორციელებთ ძალის ხმევას და მნიშვნელოვანია ეს ერთობა ასახული იყოს ყველაფერში, რადგან ძალიან საშიში გეოპოლიტიკური გარემო. მნიშვნელოვანია გაიზარდოს უსაფრთხოების პოლიტიკა და ველით მნიშვნელოვნად გაიზრდება შესაბამისობა ამ მიმართულებით. ასევე ანტიდასავლური რიტორიკის წინააღმდეგ მოუწოდებ მთავრობას, რომ იბრძოლოს. გვინდა მეტი ნაბიჯი ვნახოთ ამ მხრივ გადადგმული. მესამე გზავნილი არის ის, რომ წელს მნიშვნელოვანი ტესტი იქნება ქართული დემოკრატიისთვის. საარჩევნო რეფორმა, რაც განხორციელდება, მინდა იყოს მომდევნო არჩევნებისთვის მძაობა. ვენეციის კომისიის ყველა რეკომენდაცია განხორციელებული უნდა იყოს. და ბოლოს, ერთად გავაძლიეროთ საქართველოს მედეგობა. გამძლეობა. Თავის მხრივ ირაკლი კობახიძემ გამოთქვა მზაობა, რომ 9 პუნქტი შესრულდება. მან აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობის და ზოგადად საქართველოს მიზანია დაიწყოს მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე და საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ მას ჰქონდა დღეს შესაძლებლობა საბჭოზე ესაუბრა იმ რეფორმებზე, რაც საქართველომ ასოცირების ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებების ფარგლებში შეასრულა და ასევე 9 პუნქტიან გეგმაზეც ესაუბრა. ირაკლი კობახიძემ დღეს ბრიუსელში განაცხადა, რომ საქართველო ევროკავშირისთვის არის რეგიონში მთავარი პარტნიორი ქვეყანა და პრემიერ-მინისტრი ირწმუნება, რომ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ევროკავშირსა და საქართველოს შორის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით თავსებადობა კიდევ უფრო გაიზარდოს. ასოცირების საბჭომ დღეს საშუალება მოგცა განგვეხილა ის წინსვლა, რომელიც საქართველოს აქვს მიღწეული. ჩვენ იმ სამოქმედო გეგმას ვახორციელებთ, რომელიც ევროკომისიის 2023 წლის სამოქმედო გეგმაში ასახული. საბჭოს სხდომაზეც სწორედ ეს განვიხილეთ. გვინდა შევინარჩუნოთ მჭიდრო კოორდინაცია ჩვენს კოლეგებთან, ევროკომისიასა და სხვა უწყებებთან, რათა გადავიდეთ ახალ ეტაპზე. ჩვენი მიზანია დავიწყოთ გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები და ერთიან ბაზარზე სრული წვდომა გვქონდეს. წარმატებული რეფორმები ხორციელდება ქვეყანაში და ეს ყველაფერი ზრდის ქვეყნის მედეგობას. ჩვენ ვართ სანდო მოკავშირე და პარტნიორი რეგიონში. ვცდილობთ სტაბილურობა და მშვიდობა შევინარჩუნოთ. გავაგრძელებთ მუშაობას, რათა დაკავშირებადობის პროცესში მივიღოთ შედეგები, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს პრესკონფერენცია კი დაასრულა ოლივერ ვარჰეიმ. მან განაცხადა, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება აჩვენებს იმ სარგებელს, რომელიც მოაქვს არამხოლოდ საქართველოსთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის, არამედ ევროკავშირისთვის. მან ყურადღება გაამახვილა საერთო პროექტებზე, რომლებიც უნდა შეასრულონ საქართველომ და ევროკავშირმა, და ამ მიმართულებით მან ხაზი გაუსვა შავი ზღვის კაბელს. გარდა ამისა, იმ ბენეფიტებზე ისაუბრა ოლივერ ვარჰეიმ, რომელსაც საქართველო იღებს უკვე კანდიდატის სტატუსის პროცესში. ოლივერ ვარჰეი დარწმუნებულია, რომ 9 პუნქტი შესრულდება, რეფორმები დაჩქარდება და მან აღნიშნა, რომ ყველამ ერთად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ევროპული ქვეყანა.
Madloba Giga Beniș, chartuistus romat Sakartvelo Eurokavshiris asotsiirebis sabchos merves khdomis dasrulobis shemdeg aketebuli ganzkhadebebi gagvatsnat.